ჯერ ერთი ქვეყანაში კრიზისია, მოგესალმებით პირველ რიგში, ხო, ჯერ ერთი ქვეყანაში კრიზისია. მეორეს მხრივ, ამას ჩვენი უახლესი ისტორიაც, ანუ აი მემარცხენეობის, ასე ვთქვათ, რაღაც გავლილი უახლესი ისტორიაც კარნახობდა, იმიტომ რომ აქ გაერთიანებულია ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც მართლა ბევრი ენერგია აქვს ჩადებული იმისთვის, რომ ეს იდეები წინა პლანზე დამდგარიყო. უბრალოდ ჩვენ ხედავთ, რომ ეხა აი ამ რაღაც სიძულვილისა და ბოღმის კამპანიამ, რომელმაც მთლიანად დაიკავა პოლიტიკური სივრცე, უკვე ყველაფერს გადააჭარბა და მივიჩქარით ისეთი ავტოკრატიისკენ, სადაც უკვე ცალ-ცალკე ჩვენ ვაფშე თქვენ რა შეძენთ სიახლეს პოლიტიკურ სპექტრს. ჩვენ გვინდა რომ სოციალური საკითხები შემოვიტანოთ პოლიტიკაში. და ახლა ყოველთვის ამისთვის სწორი დრო რა თქმა უნდა შესაძლოა ხე ჩემი კითხვა თავშივე არასწორი იყოს, ასე მოგეჩვენოთ თქვენ, მაგრამ ახლა როდესაც გამოკვეთილია საზოგადოების დაკვეთა, საერთოდ მიდის ხომ ეს არის ახალი არჩევნები, ეს არის უსამართლო პატიმრების, უსამართლო ციხეში მყოფი ადამიანების გარეთ გამოსვლა დარწმუნებული ვარ თქვენ ამაში იღებთ ისედაც მონაწილეობას და ამაში თანხმედრაში ხართ ხომ ქუჩის პროტესტთან. აი ახლა როგორ არის ყველაზე სწორი დრო, რატომ არის სწორედ აი ამ იდეების პოპულარიზაციისთვის? შეძლებთ ამას აი ამ გამოწვევებში სხვა შევძლებთ, მე მგონია რომ შევძლებთ, იმიტომ რომ იქ ადამიანები არიან, ვინც წლებია ამაზე მუშაობს და აქ არიან ადამიანები, ვინც გარემოს დაცვის მიმართულებით უბრძოლია და შედეგიანად, აქ არიან ადამიანები, ვინც პროკავშირული მიმართულებით უბრძოლია და შედეგიანად, აქ არიან ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, სამართლებრივი მიმართულებით უბრძოლია, საკანონმდებლო საკითხებზე უბრძოლია, რა ვიცი, აქ ადამიანები არიან, ვინც მოდის აი ამ მოძრაობით, იმიტომ რომ ამ ადამიანებს უკან საქმე. თავის საქმეს აკეთებდნენ, ასე გებია. მოდით გეტყვით რა, ეხლა ჩვენ გათამამებულები არ ვართ. ძირითადად ჩვენი პოლიტიკოსები მოდიან და მე გვპირდებიან, რომ აი ხმა მომეცი და მე ამას გავაკეთებ. და აქ არის ხალხი, ვინც უკვე გააკეთა ეს საქმე და უბრალოდ მეტის გაკეთება შეუძლია. ეხლა თქვენ შემოდიხართ როგორც კონკურენტუნარიანი ასეთი ამბიციის მქონე მოძრაობა, რომელიც სავარაუდოდ პოლიტიკურ ჩვენი პირველადი მიზანი არის, რომ ველზე შემოვიდეს აი ეს პოლიტიკური საკითხები, ვთქვათ, სოციალური სამართლიანობის, შრომის საკითხები, რომელიც მიტოვებულია, მოდით ვაღიაროთ, რომ შრომთა კლასი მიტოვებულია ამ ქვეყანაში და არც ერთ პოლიტიკურ პარტიას რეალურად არ შემოუთავაზებია ის, რაც ჭირდება ქართულ დასაქმებულთა კლასს. ჩვენ ამით დავიწყოთ სხვათა შორის ის, რაც მოხდა ოცნების ქალაქში, ესეც ფუნდამენტი ამ საკითხების არის სწორედ ეს ერთ-ერთი ნათელი და ყველა სწორედ აი ამ თემებში რაზეც თქვენ აპელირებთ, თუმცა ყველა პარტიას აქვს რაღაცა სეგმენტი თავის პლატფორმის დათმობილი სოციალური საკითხების მოგვარებისთვის. ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ის პარტია, რომელმაც გადალახა 5%-იანი აი ამ არჩევნების შედეგადაც კი, რომელიც არ არის მიჩნეული ლეგიტიმურ არჩევნებად ბარიერი, არ ქონდა რაიმე ესეთი დაპირება, რომელიც ეხება იმ სეგმენტებს, რაზეც თქვენ უფრო აქტიურად აპირებთ მუშაობას. აქ კონკურენციაში ვისთან შედიხართ უფრო მეტად? რაც მახსენდება ლეიბორისტული პარტია, ასეთი, რომელიც სოციალურ საკითხებზე მუშაობს. არ ვთვლი, რომ ეხლა ამ კონკურენციაზე შეიძლება იყოს, აქ იმაზეა საუბარი, ვინ როგორ ხედავს. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ სხვანაირად ხედავთ და იმაშიც დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ როგორც ხედავთ, ისე ხედავს ჩვენი მოქალაქეების დიდი ნაწილი და თუ პოლიტიკურ პარტიებს პროგრამებს გადავავლებთ თვალს, იქ არ არის ეს მოთხოვნები ასახული და იმიტომაც არის, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკური კლასი ზოგადად თლიანობაში განიცდის ნაკლებობას ნდობის, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ძალიან რაღაც რაოდენობა ადამიანებს საერთოდ არ მოდის არჩევნებზე. ჩვენ თვლით, რომ ეს ადამიანები იმიტომ არ მოდიან არჩევნებზე, რომ ვერ ხედავენ ისინი აი იდენტიფიცირებას თქვენთან მოახერხებს და შეძლებს საზოგადოების ის ნაწილი, თქვენ ამ ამბიციით მოდიხართ, რომელიც ამ დრომდე ვერ ხედავდა მისი პოზიციების გამომხატველ პოლიტიკურ ძალას, ხომ? აქ პრინციპში დაკვეთა სულ არის რაღაც ახალ პოლიტიკურ ძალაზე, სად არის ახალი ხალხი, სულ არის ხომ ამის მოთხოვნა, ეს თქვენ ხართ ამ ამბიციით მოდიხართ? ეს ჯერ ახან მოძრაობა, ჩვენ ზუსტად ჩვენი მიზანი ეს არის, რომ პირველ რიგში კიდევ უფრო დავწმუნდეთ იმაში, რასაც ვამბობთ, რომ ეს სოციალური საკითხები ნამდვილად უნდა იდგეს დღის წესში. აქ არის განათლებაზე საუბარი, აქ არის ბუნებრივი რესურსების ათვისებაზე, რომელსაც ჩვენ სხვანაირად უყურებთ. ანუ არც ერთი პოლიტიკური პარტია დღეს იმას არ გეტყვით, რასაც ჩვენ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბუნებრივი რესურსები ეს არის სახალხო საკუთრება. ამას არც ერთი არ გეტყვით, იმიტომ რომ ესე არ ფიქრობს არც ერთი. ანუ იმიტომ კი არა, რომ მარტო თქვათ არ შეუძლიათ, არამედ არ ფიქრობენ ასე და ჩვენ თუ აი შრომით საკითხებს რო გადავხედოთ, ესე იგი
არც ერთგან რეალურად არ არის შემოთავაზებული ის, რაც დასაქმებულებს ჭირდება. მოდით მოკლედ თქვა თქვენი მანიფესტის პრიორიტეტების შესახებ, ხა ეს არ არის სამოქმედო პროგრამა თავიდან ბოლომდე, თუმცა არის რაღაც ფუნდამენტი იმ მოსაზრებების, რაზეც უნდა დადგეთ თქვენ და რაც უნდა განავითაროთ სამომავლოდ. ხო, პირველ რიგში, რა ვიცი, ძალიან მარტივია. ჩვენ პირველ რიგში ვაკეთებთ აქცენტს ადამიანობაზე რა. ზრუნვაზე, სოლიდარობაზე, ერთმანეთის მხარდაჭერაზე და აი გვინდა რომ პოლიტიკა გახდეს უფრო ჰუმანური, ანუ მეტი ადამიანურობა შემოვიდეს აქ, იმიტომ რომ ჩვენ ვეღარ ხედავთ ამის ადგილს, ადამიანები რაძღავენ, თათხავენ, გადასულია პოლიტიკური დებატი უკვე, ანუ აღარც არსებობს რეალურად, იმიტომ რომ დისტანცირებულია ერთმანეთისგან პოლიტიკური ძალები და აქ არ არის ადგილი იმისთვის, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ მართლა იმ ადამიანებზე, ვისაც უჭირს და დამერწმუნდა თქვენც ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ აქ ძალიან ბევრი ისეთი საკითხებია, რომლებიც ხშირად არც განიხილება. მაგალითად, ეხლა იცით რატომ გეკითხებით, რომ ეს თემები სულ არის პოლიტიკური ლიდერების თუ პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში, ის რაც თქვენთან კვეთაშია. ასე ვერ ვიტყვით, რომ ისინი ამ თემებზე საერთოდ არ საუბრობენ. არა, მე არ მითქვა, უბრალოდ ჩვენ სხვანაირად ხედავთ ამას. აი სხვანაირად რომ ხედავთ, უკვე რას ეტყვით, აი პირველი ეთერების დროსაც აუდიტორიას, რომ უფრო მეტად მიხვდნენ რა არის სხვაობა, მაგალითად, თქვენ დაპირებულ სიტყვაზე ვთქვათ პენსიასა და რომელიმე პოლიტიკური პარტიის მიერ დაპირებულ გასაზრდელ პენსიას შორის. მოდით აქ ჯერ იმაზე ვთქვათ, რომ ჩვენ პრინციპების დონეზე ვართ. ამ შემთხვევაში ხო ამ მანიფესტის პრინციპების დონეზეა გაწერილი და იმ პრინციპების დონეზე ჩვენ აი ამ სხვაობებში ვართ. ანუ ჩვენ მიგვაჩნია, რომ მშრომელთა კლასის ადგილი უნდა იყოს მოწინავე ადგილებში პოლიტიკაში და არა სადღაც მეორე და მესამე ადგილას. ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად აი ეს ადამიანები, ვინც დოვლას ქმნიან, ისინი ჩანაცვლებულები არიან დიდი ოლიგარქებით, რომლებიც რეალურად ამ ადამიანების ხარჯზე შოულობენ ფულს და შემდეგ ამ ფულს ისე მაწინააღმდეგ ხარჯავენ, ხო? ანუ ჩვენ იმას ვამბობთ, რომ ეს სოციალური კაპიტალი, რომელიც ასევე გროვდება ამ ადამიანებში, უნდა იყოს ქვეყნის განვითარებისკენ მიმართული. რეალურად არ ხდება ესე, ხო? ანუ ჩვენი მეცნიერება, ჩვენი კულტურა, ჩვენი განათლება, ყველაფერი ოკუპირებულია აი ამ რაღაცა ერთი კლასის მიერ, რომელიც ცდილობს ძალაუფლება შეინარჩუნოს. ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანები ვარ და გვინდა ადამიანები ვიცხოვრო. აი ნიკა, როგორ ფიქრობთ, რატომ არ აქვს რატომ აი ესეთი პოპულარული არ არის მემარცხენე მოძრაობები საქართველოში, როგორიც თქვათ დასავლეთის ქვეყნებში. ამას აქვს თუ არა რაღაცნაირად საფუძველი და ბმა იმასთან, რომ საბჭოთა კავშირს ჰქონდა დეკლარირებული, რომ ის სოციალისტური სახელმწიფო იყო, ის სხვა აბსოლუტურად სხვა ტიპის სახელმწიფო იყო, ძალადობრივ რეჟიმზე დაფუძნებული, ოკუპირებული სივრცე ვიყავით ჩვენ, ხო, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ხომ არ მოჰყვება მემარცხენეობას ეს შლეიფი, რაც მაინცა და მაინც პოპულარულს მას არ ხდის. მე მგონი არც არასდროს არ უცდია არავის, რომ ნამდვილად ელაპარაკა მემარცხენე მიმართულების ხედვით. აი რატომ არ უცდია, როგორ ხა ვერ წავართ მე ჩალონათელაშვილი ხშირად საუბრობს ამ თემაზე. იცით რა, ეხლა ბატონი შალვა მესმის ეხლა ბევრი პრინციპური განსხვავება გექნებათ, მაგრამ გასაგებია, მაგრამ ამ რელსებზე როცა ჩვენ რა თქმა უნდა, ეხლა შეიძლება სხვებიც ლაპარაკობენ რაღაცეებზე და ამას აკეთებენ, მაგრამ ეს ამას არ აქვს თანმიმდევრული მემარცხენე სახე, ხო? ანუ ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, ხო? ანუ თქვათ წარმოვიდგინოთ ისე ბუნებრივი რესურსები. აი ბუნებრივი რესურსებთან მიმართებაში მაგალითად ჩვენ წარმოვიდგინოთ, ხო, თქვათ ნამოხვანის პროტესტი, ხო? ამ ნამოხვანის პროტესტის ფარგლებში იქ იყო ისეთი ხედვები, რომლებიც პირდაპირ გვეუბნებიან, როგორ უნდა ნაწილდებოდეს საზოგადოებაზე ის ასე ვთქვათ სარგებელი, რომელიც მოგვაქვს ჩვენ ბუნებრივი რესურსებიდან, ხო? ჩვენ ამას ვამბობთ, რომ უნდა გადანაწილდეს თანაბრად, ხო? ალბათ ასე კაფიოთ ამას არავინ არ ამბობს, ანუ ყველა ამ პოლიტიკურ ძალას ან აქვს მემარჯვენე ხედვები პირდაპირ და პირდაპირაც უპირისპირდებოდნენ ამ მოძრაობას, ან აქვთ ძალიან კაფიოდ გამოხატული, ასე ვთქვათ, ცენტრისტული ხედვები, რომლებიც რაღაც დონეზე აი ამ ზუსტად ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, რა, სოციალური და დემოკრატიული პრინციპები, განსხვავებული ფუნდამენტი, რაზეც შემდეგ აღმოცენდება კონკრეტული როგორც ნაბიჯები სამოქმედო, ასევე დაპირებებიც, რომელიც თუ კი მივალთ არჩევნებამდე, ალბათ საინტერესოს გახდის უფრო ისევ დავჭეთ იმაზე, რომ ეს არის მოძრაობა. ჯერჯერობით, ხო, მაგრამ გასაგებია, რომ მოძრაობები იქნება საარჩევნო. თავარი მიზანი არის, რომ
პოლიტიკის უაზე შემოვიდეს სოციალური საკითხები, შრომითი საკითხები და ის ყველა საკითხი, რომელიც მიტოვებულია დღეს ქართული პოლიტიკური კლასის მიერ და ამაზე არ ლაპარაკობს რეალურად არავინ. და ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებთან, ვინც ამას იზიარებს, საერთო ენა გამოვნახოთ და დაუბრუნოთ ჰუმანური სახე პოლიტიკას, სადაც შეგვეძლება რომ მართლა რაღაცა საგნობრივზე ვიდებატოთ და ის საკითხები წამოვწიოთ წინ, რაც მანდ ახსენებ. ჩვენ გვინდა რომ ან დემოკრატია არ უნდა იყოს სოციალური, ან საერთოდ არ არის დემოკრატია. ეს არის ჩვენი ხედვა.